ჭირი ვარ, საჭმელი რო არ გვაქვს. ვერ ვძლებ შემშელობას. დღეს საერთოდ არაფერი არ მჭამია. რატო? იმიტომ რომ დედაჩემს არ აქვს საშუალება. რას ჭამთ ხოლმე? პორს, ცერელს. ძალიან შიოდათ და ტიროდნენ ბავშვები. სამივე ერთად ჩავეხუტეთ ერთმანეთს და ჩვენ ვილოცეთ. ამაო ჩვენ. აი ძილის დროს, აი მეშინია რომ არ დაინგრეს ეს სახლი. იმის დროს მჭერიდან ჩამოდის წყალი. ამ დროს ბაკი შემოგვაქვს და ვდებთ, სადაც წყალი ჩამოდის. სოფიკო ყოველ დღე შიშით ცხოვრობს, რომ მჭერი ჩამოინგრევა და ბავშვები ნანგრევებში მოყვებიან. ქმართან განშორების შემდეგ ახალგაზრდა ქალი მარტო ზრდის სამ შვილს და დამოუკიდებლად ვერ მოაგროვებს საჭირო თანხას მჭერის შესაკეთებლად. პატარა ანგელოზები სოციალური დახმარებით არსებობენ, რომელიც პროდუქტებზეც კი არ ჰყოფნით. როგორ განვითარდებიან ბავშვები ნორმალურად და არ იავადმყოფებენ, როცა მხოლოდ პურით იკვებებიან. გამუდმებული შიმშილისა და საკვები ნივთიერებების უკმარისობის გამო ტასოს ჯანმრთელობის პრობლემები დაეწყო. ბავშვს დ ვიტამინისა და კალციუმის დეფიციტი აქვს, მაგრამ დედას ფული არ აქვს, რომ ის ექიმთან წაიყვანოს და საჭირო წამლები უყიდოს. ის თავადაც ძალიან ავადაა. მას კვანძები აღმოაჩნდა სარძევე ჯირკვლებში და ონკოლოგთან მისცეს მიმართულება, მაგრამ მისთვის უფრო მნიშვნელოვანი ბავშვების გამოკვებაა. მათ მხოლოდ თქვენი იმედი აქვთ, კეთილო ადამიანებო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.